საერთაშორისო საზღვაო ორგანიზაციის ნებაყოფლობითი აუდიტის გავლის მიზნით საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოში სტუმრად ტრასეკა ორის ექსპერტები იმყოფებიან. საერთაშორისო ექსპერტები სააგენტოს რამდენიმე მიმართულებით დაეხმარებიან. საქართველოს საზღვაო კანონმდებლობის საერთაშორისო ნორმებთან შესაბამისობის, საზღვაო ტრანსპორტის მდგომარეობის გარდა ისინი რეკომენდაციებს გარემოზე ზემოქმედების კუთხითაც გასცემენ. საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოში საერთაშორისო აუდიტი თებერვალშია დაგეგმილი. საქართველოში სტუმრად იმყოფება ევროკავშირის ორი ექსპერტი, რომლებიც ახდენენ ჩვენი ქვეყნის საზღვაო კანონმდებლობის შესწავლას და გვეხმარებიან, რომ 2015 წლის თებერვალში დაგეგმილი საერთაშორისო საზღვაო ორგანიზაციის აუდიტი წარმატებით გავიაროს. ეს არის საკმაოდ რთული აუდიტი, რომელიც მოიცავს არამარტო საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს ფუნქციებს, არამედ სხვა სახელმწიფო უწყებების ფუნქციებსაც. ვიზიტის მიზანია საზღვაო სააგენტოს დავეხმაროთ, რათა აუდიტის შემოწმება წარმატებით გაიაროს. ფიქრობ, სამომავლოდ საზღვაო სფეროში წარმატების მისაღწევად ეს ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპია. ამით განისაზღვრება მათი მუშაობის სპეციფიკა. დავაკვირდებით, როგორ მუშაობენ სხვადასხვა უწყებების საზღვაო პოლიტიკასთან მიმართებაში, რამდენად ასრულებენ ისინი საკუთარ მოვალეობას და რამდენად დაცულია საზღვაო ტრანსპორტის უსაფრთხოება.